80 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი პარლამენტმა 6 წლის ვადით გენერალური პროკურორის თანამდებობაზე გიორგი გაბიტაშვილი აირჩია. ნინო არღულიანი მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნინო, რა განცხადებები კეთდება პარლამენტში? Кети, მას შემდეგ რაც პარლამენტმა ახალი გენერალური პროკურორი 80 ხმით დაამტკიცა, ჩვენ პირველი კომენტარი მოვისმინეთ გიორგი გაბიტაშვილისა, რომელმაც ცვლად ისაუბრა იმ პრიორიტეტებზე, რომელიც მას უკვე პროკურორის სტატუსით ექნება. გიორგი გაბიტაშვილი ამბობს, რომ მისი მთავარი პრიორიტეტი იქნება თაღლითობის და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. მთავარ პრიორიტეტებს შორის დაასახელა მან ელექტრონული სისტემის გამართვა, რომელიც, როგორც აცხადებს, მოაწესრიგებს ურთიერთობას прокуратурасა და სასამართლოს შორის და პრიორიტეტებს შორის მოვისმინეთ დაზარალებულთან სწორი კომუნიკაცია. გარდა ამისა, ახალი გენერალური პროკურორი პირობასდებს, რომ პროკურატურა შეინარჩუნებს დამოუკიდებლობას, ისევე როგორც პროკურატურა დამოუკიდებელი მისივე განცხადებით დღეს არის. მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პარლამენტს გენერალურ პროკურორად ჩემი არჩევისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო საპროკურორო საბჭოს ჩემი კანდიდატურის წარმოდგენისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო პროკურატურის თითოეულ თანამშრომელს გამოხატული ხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადაუხადო ირაკლი შოთაძეს, რომლის გენერალურ პროკურორად მუშაობის პერიოდში უწყებაში განხორციელდა არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა. ჩემი მთავარი პრიორიტეტები იქნება დაღლითობისა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, იმ ელექტრონული სისტემების ერთმანეთთან დაკავშირება, რაც მოქმედებს როგორც პროკურატურაში, ასევე სასამართლო სისტემაში, ეს ძალიან გაამარტივებს საქმის წარმოების პროცესს, საქმეების სასამართლოში გაგზავნას, ეს დაზოგავს ძალიან დიდ დროს და ასევე მატერიალურ რესურსს, რაც უდაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება სამართალ წარმოების პროცესში. ჩემი მესამე პრიორიტეტია დაზარალებულთან კომუნიკაციის სტრატეგიის დოკუმენტის შექმნა. მე დღეს საქართველოს მთავარ პროკურორად ამირჩია საქართველოს პარლამენტი. საქართველოს პროკურატურა იყო, არის და იქნება პოლიტიკურად ნეიტრალური უწყება. ახალმა გენერალურმა პროკურორმა ჟურნალისტებს რამდენიმე ახალი ინფორმაცია გაგვაცნო, მათ შორის ერთ-ერთი ტრანსნაციონალურ დანაშაულს და წიგნების სკანდალს უკავშირდება. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ხუთი პირი მიეცა პასუხისმგებაში აღნიშნულ საქმეზე, ამბობს გენერალური პროკურორი. ტრანსნაციონალური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველო ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად არის ჩართული. ჩვენ მონაწილეობთ არაერთ საერთაშორისო საგამოძიებო ჯგუფში, ეგრეთ წოდებული წიგნებისაგან სწორედ ასეთ საგამოძიებო ჯგუფში ჩვენი აქტიური ჩართულობის და მრავალი საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შედეგია. ამ საქმეზე პასუხისგებაში მიცემულია ხუთი პირი, დაგეგმილია კიდევ სხვა ორიზება, რომლის დეტალებზეც მე ბუნებრივია ეხა ვერაფერს ვერ გეტყვით. და გვაქვს პოზიტიური მოლოდინი, რომ ეს საქმე კიდევ უფრო წარმატებული იქნება. კიდევ ერთი ინფორმაცია, რაც დღეს გიორგი გაბიტაშვილმა ჟურნალისტებს მოგვაწოდა, არის ბესიკ ხარძიანის მკვლელობის საქმე. დაკავებულია ქვეყნის გარეთ ერთი პირი, რომლის ექსტრადირებაზეც პროკურორის განცხადებით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თურქეთის რესპუბლიკაში დაკავებულია ბესიკ ხარძიანის მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებული ერთი პირი. ამჟამად ამ უშუალოდ დანაშაულის ამსრულებელი, რომელსაც ბრალიელდება ჯგუფურად შეკვეთილი მკვლელობის ჩადენაში. აი, რა სახის სამართლებრივი მიმდინარეობს საექსტრადიციო პროცედურები, მე იმედს გამორჩა, რომ მალე დასრულდება ეს პროცედურები და დროულად წარდგება მსჯავრდებული სასამართლოს საუბარი. ეს პროკურორის სტატუსით გიორგი გაბიტაშვილის პირველი განცხადებაა, რომელიც ჩვენ საქართველოს პარლამენტში მას შემდეგ მოვისმინეთ, რაც დეპუტატებმა, 80 დეპუტატმა მას ნდობა გამოუცხადა. დღეს პარლამენტმა ახალი გენერალური პროკურორი 6 წლის ვადით დაამტკიცა. მადლობა ნინო არღლიანს.
არჩევამდე გიორგი გაბიტაშვილს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მოუსმინეს და მხარი დაუჭირეს. გიორგი გაბიტაშვილმა დეპუტატებს ანგარიში წარუდგინა. ისაუბრა განხორციელებულ რეფორმებსა და სამომავლო გეგმებზე. ხდომა კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა.